რამდენიმე დღის წინ მომხდარი სტიქიური მოვლენების შედეგების ლიკვიდაციის მიზნით სახელმწიფო ბიუჯეტში შეტანილ ცვლილებებთან დაკავშირებით ფინანსთა მინისტრის მოადგილე პაპუნა პეტრიაშვილმა ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის წევრების კითხვებს უპასუხა. პეტრიაშვილის თქმით, ბიუჯეტში 162 მილიონი ლარი იქნება მობილიზებული. ამ თანხიდან 82 მილიონი ლარი საბიუჯეტო სახსრებია, ხოლო 80 მილიონი დონორების დაფინანსება. დღესვე ფინანსთა მინისტრის მოადგილე ფრაქცია ქრისტიან დემოკრატებს შეხვდება. თემას ჩემი კოლეგა თორნიკე კვერენჩხელაძე განაგრძობს პირდაპირ ეთერში. თორნიკე, მოგესალმებით. Რა შენიშვნები აქვს დეპუტატებს ბიუჯეტში შესთან ცვლილებებთან დაკავშირებით? რა განცხადებებს აკეთებენ ისინი? სად დაიხარჯა 60 მილიონი სარეზერვო ფონდიდან? ეს შეკითხვა დაუსვა ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის წევრებმა ფინანსთა მინისტრის მოადგილეს. რაზეც ფინანსთა მინისტრის მოადგილეს პაპუნა პეტრიაშვილს პასუხი არ ჰქონდა და ის ამბობს, რომ კონკრეტულად თუ სად დაიხარჯა 60 მილიონი ლარი, ამის შესახებ ის აუცილებლად გააკეთებს განცხადებას, ოღონდ მოგვიანებით და ის პარლამენტის წინაშე წარდგება მოხსენებით, ოღონდ კვარტლის ბოლოს. კონკრეტული შეკითხვები ჰქონდათ ფრაქციის წევრებს და მათ აინტერესებს, თუ რამდენია გამოყოფილი დაზარალებულებისთვის სტიქი დაზარალებულებისთვის და როგორ გადანაწილდება ეს თანხები. ასევე კონკრეტული შეკითხვა ჰქონდათ ახალ ფონდთან დაკავშირებით, ეს ფონდი იქნება მუდმივი თუ მხოლოდ უბრალოდ ერთი წლით იქნება ამ სტიქი დაზარალებულთა დასახმარებლად. საქმე ეხება 50 მილიონიან ფონდს, რომელიც პარალელურად უნდა შეიქმნას და ის მოხმარდება სტიქი დაზარალებულებს. როგორც მინისტრის მოადგილემ განმარტა, ის არის მხოლოდ ერთწლიანი ფონდი და ის კონკრეტულად ამ შემთხვევას მოხმარდება. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ფრაქციის წევრების კომენტარები. ველოდებით ფინანსთა სამინისტროსგან და მთავრობისგან ინფორმაციას, სად ხარჯეს სარეზერვო ფონდში შენახული 60 მილიონი, რომელიც იყო შენახული შავი დღისთვის, მიბარებული ქონდა მთავრობას იმის, რომ ასეთი გაჭირვების ჟამს ხალხისთვის მოგეხმარა და აღმოჩნდა, რომ დახარჯული აქვს პრეზიდენტის სხვადასხვა კონცერტებზე, დროშდარებაზე, მოგზაურობაზე და ტაშფანდურზე. ველოდებით ხვალამდე ჩვენ ამ ინფორმაციას. თურმეს 80 მილიონი აკუმულირებულია უკვე ეროვნული ბანკის შესაბამის ანგარიშზე. დაახლოებით 10 თვის უკან ეს აღიარა ბატონმა მინისტრის პირველმა მოადგილემ, ბატონ პეტრიაშვილმა, და პირდაპირ თქვა, რომ დიახ, ეს არის სასესხო ხელშეკრულების შედეგია, რომელიც ჩვენ გავაფორმეთ ჯერ კიდევ დაახლოებით გასული წლის შემოდგომაზე. ამიტომ ცრუობს საქართველოს ხელისუფლება, როცა ამბობს, რომ დონორების თანხებიც იქნება მოზიდულიო. დღეს შეხვედრა გამართა ფრაქცია ქრისტიან დემოკრატებთან მინისტრის მოადგილემ. ქრისტიან დემოკრატებს კონკრეტული შენიშვნები ჰქონდათ. ისინი მოითხოვენ, რომ არამარტო კახეთის სტიქიის დროს დაზარალებულებამ მიიღონ კომპენსაციები, არამედ საქართველოში სხვა სტიქიური უბედურებების დროს დაზარალებულებამ ამ პერიოდის განმავლობაში მიიღონ კომპენსაციები ხელისუფლებისგან. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ ქრისტიან დემოკრატების კომენტარი. ამ ცვლილებების განხორციელება ბიუჯეტში სასწრაფოა, რადგანაც იგი ძირითადად მოიცავს სტიქიის შედეგების ლიკვიდაციისათვის აუცილებელი ოპერატიული ღონისძიებების დაფინანსების ნუსხას, რაც პირველ რიგში გულისხმობს კომუნიკაციების აღდგენას კახეთში და არა მხოლოდ კახეთში, არამედ სამცხე-ჯავახეთში. ბიუჯეტში თანხები აკუმულირდება არამარტო 19 ივლისის მომხდარი სტიქიის შედეგების ლიკვიდაციისთვის, არამედ თანხები გამოიყოფა დაზარალებული რეგიონების შემდგომი განვითარებისთვის. მინდა ხასმით აღნიშნოთ, რომ ბიუჯეტში გამოყოფილი ასიგნები არის სრულად ადეკვატური იმისა, რაც დღეს ჩვენ გვაქვს სიტუაცია, და სახელმწიფოს ბიუჯეტს გააჩნია ყველანაირი რესურსი და ყველანაირი საშუალება, რომ დააფინანსოს ყველა ეს ღონისძიება, რომელიც უკავშირდება სტიქიის შედეგების ლიკვიდაციას. დღესვე 5 საათზე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომა გამართება, სადაც უფრო დაწვრილებით განიხილავენ თუ რა კომპენსაციებს და რაოდენობით მიიღებენ კომპენსაციებს კახეთის სტიქიის დროს დაზარალებულები. შეგახსენებთ, რომ ხელისუფლებას გეგმაში აქვს, რომ სულ გამოყოს 162.3 მილიონი ლარი, რათა კახეთის სტიქიით დაზარალებულებმა მიიღონ კომპენსაციები, გადაიხურო სახლები და ასე შემდეგ. შეგახსენებთ, რომ 25 ივლისს ცვლილებას სახელმწიფო მიმდინარე ბიუჯეტში დაამტკიცებს პარლამენტი. დიდი მადლობა პარლამენტიდან. პირდაპირ ეთერში თორნიკე კვერენჩხელაძე საუბრობდა.